საქართველოში საგანგებო მდგომარეობა 22 მაისის ჩათვლით გახანგრძლივდა. პრეზიდენტმა შესაბამისი ბრძანება უკვე გამოსცა, რასაც პარლამენტი დაამტკიცებს. მანამდე კი კორონავირუსის პანდემიის გამო საგანგებო მდგომარეობის 22 მაისამდე გახანგრძლივების თაობაზე სალომე ზურაბიშვილს ოფიციალური მიმართვა მთავრობამ გადაუგზავნა. პრემიერ-მინისტრის პრესპიკერმა საგანგებო მდგომარეობის გახანგრძლივების მიზეზად ქვეყნის კორონავირუსის გავრცელების პიკურ ფაზაში შესვლა დაასახელა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა კვირის ბოლომდე გაგრძელდება. ირაკლი ჩიქოვანმა განმარტა, რომ მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება ქვეყნის მასშტაბით 27 აპრილიდან იქნება შესაძლებელი. ჩვენ წინაშე არსებული გამოწვევა არ გვაძლევს უფლებას მოვადუნოთ ყურადღება და შეზღუდვები ნაადრევად მოხსნათ. გამოვცემ ბრძანება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ. ბრძანების თანახმად საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადა გაგრძელდება 2020 წლის 22 მაისის ჩათვლით. ამ გადაწყვეტილებით საშუალება გვეძლევა მოვემზადოთ შეზღუდვების მოხსნისთვის. რეალურად ამ ახალი ეტაპის დაძლევით ჩვენ შევქმნით წარმატებული და ეტაპობრივი გახსნის წინაპირობას. 24 აპრილს კი საქართველო წარმოადგენს ეკონომიკური ანტიკრიზისული გეგმის პროექტს და მთლიანად პროექტს, რომელიც იქნება ორი ეტაპისაგან შემდგარი. ეს არის მიზნობრივი სოციალური დახმარების ანტიკრიზისული გეგმა და ასევე ბიზნესის დახმარების ანტიკრიზისული გეგმა. ამასთან პარასკევს კი იქნება წარმოდგენილი შეზღუდვების თანმიმდევრული ეტაპობრივი შემსუბუქების გეგმა. ჩვენს მოქალაქეებს გვინდა უთხრათ, რომ რაც უფრო ზედ მიწევნით, რაც უფრო ზუსტად ახსულდება ყველა ის შეზღუდვა, რომელიც არის დაწესებული, მით უფრო სწრაფად გახდება შესაძლებელი შემსუბუქების გეგმის განხორციელება. გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს, გაუფრთხილდეთ სხვებს და რა თქმა უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენი ქვეყნის მომავალს. სპეციალისტები ამბობენ, რომ საქართველო კორონავირუსის სრულ მასშტაბიანი შიდა გავრცელების ეტაპზეა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, შეცდომის დაშვების და მოდუნების უფლება არ აქვთ. ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანა შემდგომი 2-3 კვირა ვირუსის გავრცელების პიკურ ფაზაში იქნება. გამყრელიძე მოქალაქეებს რეკომენდაციების დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს და გამოჩენილი პასუხისმგებლობისთვის მადლობას უხდის. სწორედ იმის გამო, რომ თქვენ დაიცავით უმრავლესმა ის რეკომენდაციები, რასაც საქართველოს სახელმწიფო იძლეოდა მოსახლეობის მიმართ და ასევე ჩვენ ექიმები, მოახერხეთ ის, რომ დღეს ისევ ზრდის მაჩვენებელი არ სცილდება ყოველდღიური 10 ახალ შემთხვევას. აპრილის ბოლო კვირა, მაისის პირველი კვირები მოსალოდნელია, რომ იყოს ინფექციის შემთხვევების კიდევ ზრდა. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას და გთხოვთ უმორჩილესად, რომ ის მთავარი სლოგანი, რაც ხშირად გესმით ამ დღეების განმავლობაში, დავრჩეთ სახლში, ის ძალაშია და ძალაში იქნება უმრავლესობისთვის კარგა ხანს.